მე მშვიდობის. ეს რა მოგვიტანა ლაშა? ო, ლიმონი ჩაისთვის უყვარს. ციცაკა ბულგარული. წინაზე რაღაცა გავაკეთე ბულგარული ციცაკით. მაიონეზი ბულგარული რა რაღაცა გავაკეთე, აღარ მახსოვს. ეხა ჩამოვიქროლე, რომ საჭმელები შევალაგო მაცივარში. ძა კარტოფილი მოხაშე და წვალში რო არ იყოს გადავწვა. გამოქცეული ვარ ცოტა ხნით. მას არაფერი მოვა. იმიტომ რომ მომშივდა და ვიყავი მაღლა. ნინო იყო ცუდად. რატომაც ღებინება ჰქონდა. დავაბრალებ კუჭს. ყველაფრის მჭამელი კუჭი ხო აქ მაგას. წეღან კომში კარალიოკი, მე მგონი როლიცალი შეჭამა. უშლი ხოლმე და აქ რო ვიყავი წეღან და პურსვა ცხობდი. თურმე ტუალეტისთვის რო ჩამოვიდა, მე ეგით გადაბძანდა და მოწყვიტა კარალიოკი. კომში მაღლა ხონდა დაჭრილი, წეღან ბავშვებმა იტანეს და 99% მაგას შეჭამა. რა თქმა უნდა, რა ცოტა სუპი დარჩა და ეგევე ქვაბში შევჭა. და ჩაის დავლე. ხა გავაღვიძე. ცუდად ხوار ახათქო. არაო, მითხრა ისე რომ საჭმელიც რო ვაჭამე წეღან. ეს ჩემი ჯუბა ჩავიცრე. კაი ხარი ამბობთ. ისიც ვერ შეირგო. ეს თოკეტო თორე. წყალში ჩამეყრება ეს წევანდელი ამის დასუფთავება. სუპი აღდგა. ეხლა დებილი ბავშვი პურს ჩავიყრის იქ. ნინოს უყრი ხოლმე იქ. პურის ზომას არ ის არის. სხვათ შეიძლება პური მიყვარს. ბუხანკაც მოძახიან. ესეთი რაღაც სხვანაირია. მოჭიბეს ჩავიდე. უყოლა სინავ და მე ვიქეიფებ მაღლა ეხლა. თან პერიოდულად მინდა რომ ნინოს შევხედ. ხო, ჩაი მინდა. ორ ლიტრიანი ჭიქა გამოვიღოთ და ჩავყაროთ 1 კილო ბეზოკი. მე ტკბილი მიყვარს. აი წეღან ეს იყო თავმობული კომში. გამოვარჩი და სუმაგა შეჭამა. ალბათ. ვაიმე. გულწაკი ვიდათ. აკ. აი რატო ვერ ვიღებ ყველაფერს. აი მაგიტო. 1 2 და 2.5. ხარჩქარ უფრო ავიდე რომ ის არ გახდეს ცუდად. კი და უფინე უფენ ხოლმე ბალიშზე პატარა ტაშტიც და უდე იქ, მაგრამ შუქი ცუნთია გარეთ რომ შეგინ შედის რომ თუ რაღაცა ესე წამებში რამე მოუვიდა. ეხლა უნდა ავიდე. კონია. ჩავწუროთ ლიმონი. გამათბობელიც გავთიშე, იმიტომ რომ ბავშვები რო იძინებენ ხოლმე. ეს უკვე აღარ ვარ გან. გამათბობელს ვთიშავთ. ბაშოთ დაწვა. მარტო ჩემი ახა ბურთი და მოედანი. აუ რა მეორე იყო. ამიტომ ცუდად ჭერი, მაგრამ ვერ მოასწარი ჩადება, რა ხომ ნინო გახდა ცუდად. პურსაც დავწოვებ ამაღა ესე. როს თბილი არ იყოს რამე ადგილი და არ დანესტიანდეს. ეს შევდოთ. ვიპოვე. ის დღეში არ მომდომებია და წავიყოთ. იქნებ სუფსუხ. გემრიელი. ეს კიდე ჩაცუდეთ. ეს მე მგონი აქ ჩაეტევა.
კიკაც. ანუ აქეთ პური, აქეთ ჩაი, ესა ჩავით. სუპიც რო დასაღები მაქ. ამას პურზე დავდეთ ეს. თუ კუდა მომახტა ეხლა გაიცუ და მსვიდება ყველაფერი იმასავით. ეს ისე უნდა დავდოთ, არა თებში იყოს ეს. კარგად არის. ეხლა იმას ცხელი ყურები არა აქვს. ნუ მე რა ცოტა დავუტოვიათ. მე გონე ხალი ვარ მეთქი და გავწღები. აი, მე ფეხა შუქს ჩავაქროფ, აქ მეც არა ჩასდა. აღლა გავაგრძელეთ. ცოტა ხანი სანამ შევხედა. მივიპარები. გადი კუდა. გადი ბიჭო, იმოდენ რაღაცა მიმახსოვ და დავცვიდებ. გადიდე. შევიდეთ. ცეხა. ამის ჩაქრობა მინდა. და როგორ ვაქროფ ხოლმე, ცა ხელი მაქვს დაკავებული. შუბლი. ეს. დედა მოედი. ეს გუშინჭინ გუსი გუშინ წინ ავანთე და აი აქედან ორი ლამპუჩკა გვესროლა გამოსაცვლელი ერთი ცალიღა ბჟუნტანს ამოვალაგო მე გაიჭიდა შემოვლა უნდა გავაკეთო. იოანეს ნაჭერ. დედა საღარაღო. სახლი არის აი ესე აი. არდა ბიასია დაწებებული გულები. აი, ჩაიცა თუ. აი, ზე. ეს არის ბარბარეს ბაყაყი. ადრე მიყვარდა ხოლმე ეს ფუმფულა სათამაშოები, ეხლა არ ერთ ზურმაკს ადმე დავმალო. ჩამოუწყვეტიათ. აი აქ წინაზე ერთი ფეხი აქ დავდგი, მეორე ფეხი ან პატარა ისა აქვს ნახე, აი აქ დავდგი და კრესლო მამიტლინკა. გადავჭი ბეწუზე. იყოს ამებსე ხა, რომ შევჭა მე გავასწორებ. არ მინდოდა დღევანდელ ისე ჩამთავრებულიყო, რომ ბოლო ვიდეო არ დამედო, ასე ვთქვათ, ღამე მშვიდობისა არ მესურვებინა თქვენთვის. სხვანაირად მინდოდა ცოტა, მაგრამ მინესგან გამომდინარე ნინოს კუჭისგან გამომდინარე, იმიტომ რომ ყველაფერს ის მჭამელია. იქ როგორ ეტყობა ყველასფერს საწმენდი რო კიდი. ეხა გავასწორე.
გარეთ რო გადიან ხოლმე ეს ხალათები. Самомовлот ამის აღებაც მოგვიწევს. იმიტომ რომ აქ მინდა რომ ძალიან კარგად გაკეთდეს. პირსაწმენდების გარეშე. წელს აღარ მოვასწარ, წელს მარტო ის შევხები. ნაშამი თრაშირებო. სვაი ჭიჭნება, იმიტომ რომ ფიჩი როგეთ გაიყო გაშავებული ძალიან, აი სუ შავიდა. როგორც კი გავისტუმრე. საცას წავიდა კახეთში, მე მგონი რომ საღამომდე აღარ ჩამოვიდოდა და შენი რად კეთლებით ბევრი იდეები აქვს, მაგრამ მე მაქვს, მაგრამ მე მგონი წელს ვერ მოვასწრებ. ახიკო კისად მიზის, იმიტომ რომ ჩემფისო ემტერებ. ავსვი მან. ხო, დაგებშდობით ამ პატარა ვიდეოში. აქეთ ახედი უფრო კარგია, იქით პირსაწმენდები ჩვას. ესე ხოლა უცლებლად შემოგიერთდებით. მინდა ამ ვიდეოთი კიდევ გაომეხადა თქვენდამი მადლიერება და უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. ხამე მშვიდობის ჩემოკარგებო. გამიცივდა სუპი.